მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვიმყოფებით სიონის წყალსაცავზე. ასეთი ლამაზი ხედით და მოვედით აი ამ უსაყვარლესი მანქანით. მე და ჩემი მეგობრები ეხლა ვეძებთ საბანაკე ადგილს და შემდეგ მწვადები უნდა შევწვათ. დამიქნიეთ აბა ბავშვებო ხელი. გაბაბიძია. რაშა სად მიდივართ? შო, ჰა? სად მიდივართ? რა ვიცი, ჯერ პირველი ევროპაში ბიჭო. აბა ერთი ნაბიჯით წინ წადი. ორი ნაბიჯი წინ. თვითმკვლელობა ორი. ალბათ იმით ავარდი. კი. აუ მე გადაგიზებ, ეგრე იყავი, ძალიან კარგად ხარ. რა იცი? რაღაცა ეფექტი უნდა შევქნათ. ლაშას აჭეს ხელი მოგიდე. სიონის წყალსაცავი. ჯეშია რაღაცა? იგი. ხო, მოდი. იქიდან ისე. მეგობრებო, ახლა ლაშას უნდა უჯიკაო. ლაშა დაიცა მოვდივარ. მოდი მძიმე არტილერია. წავიდა. ე ბიჭო, არა უშვა. მოტივაციისთვის დავდგები, აბა. აქეთ. ოკეი, ოკეი. სულ ცოტა დააკლდა, სულ ცოტა. ესე რომ ამოხვიდე. ისრიალეთ მაღლა. ხო არ ჩავსხდეთ ჩვენც? კი. ო, ეხლა დიდ რესპონსს აიღებთ, ხო? ჩვენ შეგვიძლია ამასობაში ლოცვა გავაძლიეროთ. ჩვენ ვიქნებით მეგობრებო კომენტატორები. <laughs> ძალიან ექსტრემალური სპორტია. კისტაური როგორ უყურებს ხო? ყველა სხვადასხვა მიმართულებას თავაზობს, მაგრამ ლაშა არ იშლის თავისას. ეხლა ავაღებ. ოლალა! მიდი, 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 მიდი! უ! კიდე ეს სიხარულის სრემლებია. კიდე ერთი და ჩვენც მივაღწევთ საწოდელს მეგობრებო და მივალთ. სულ ცოტაც, სულ ცოტაც. უფს. ნუ იქ ის არის. აჰა. კარგია, პირველ ტურში გადავედი. თქვენ გაქვთ სამი კი. ეხლა ვიღაცას დამარხავთ. შევძელი. სადაც მოვდავ. ო, გაბორდეს წაყაბა გემებნიერება. რთული იყო? მოგვიყევით თუ შეიძლება. ძალიან რთული იყო. მძიმე წონა ჭირდებოდა და გავამართლე. ჩვენ გვინდა ბეტონის ნატეხები. ცოტა აქეთ მოვუხვდიე ხო? სად დაგიდა? აქ ბილიკი არ ქონდათ და კაი და ესე ზევით რო ახვიდე არ გამოდი? ხო, მასე ავალ ახლა და იქიდან მერე გადავალ კიდე. ესა ძალიან ძლიერი რო ხარ რა. მოზღვავებული ენერგია. დაბა იქ შუაში ცოტა რა. სადა? და გეიწიე გამოექანება. ამოდი, ამოდი. მე კაი იქნები? ანუ მარიუა ჩვეულებრივი რა. ტურები. რისთვის? პორკე. ახლა მე წავალ მანქანით და ჩამოვალ ზევით. სულ რაღაც ბრძანდებოდით. всё, ამოუვიდა ყელში. ჯერ ას დადო. მართლა ყოფილა ურჩხულია. ბოლო ტურია ურჩხული მოვალ. აუ, კაი, მიდი. მე ვიქნები ის ურჩხული. ნახე რა ძალა მაქვს მეგობრებო. შენ გაბო ხარ თუ ჰერკულესი? მიდი. აი, ჯიპი ყოფილა. ყოჩა, ყოჩა, თან აქ აღმართი არ არის და. ჩვენ დავძლიეთ ტური, ჩვენ მოვიგით. დაიცა უკან დაბრუნდი გადაგვიყვანე. Okay, let's go. ჩავალ ვაფშე? კი, როგორ არა. ეს პატარა დანა რო არის? არის ცოტა სახიფათო. მაგარ რამეს ატანიან შენს თბილაკთან. არა. და რას აკეთებ ახლა რომ მოგვიყვე თან? ახლა ვაკეთებ მწვადეს. აჰა. ჩავაბასთუქნებთ. გაბო ღომი თუ მწვადი? ღომი. მარტო ღომი არა ეხლა ღომი რაღაცასთან ხო, თავისი რაც მოყვება რა. ღომი და საცივი და ჯურჯანი მაშინ ღომი. რა ის მწვადი გეფოთები. გეთანხმები ბოლომდე. არ მგონი კარგად გვიკაკახებენ. ბოძიშით ეხლა რა ვქნა? თავს ზევით ძალა არ არის. იმას აკეთებენ, ასე უნდა მოვუჭირო, რომ წვენი წამოვიდეს. ეგეთე დაბასთურნეს ხო? ხო. აბასთუმანი. აბასთუმანი. რო ჩაბასთუმნებას მე ვერ ვამბობ და. მეც მასე ვიტყვი, აბასთუმნებთ. ნინი სალათას გვიკეთებს. მარილი ხო გვაქვს? ლაშა. მარილი გვაქვს? გვაქვს. იდაყვი არის? იდაყვი. ესე რომ ჩააყარო. მშვენიერი. აი, ისე მარილს მოვაყრით და იქ გავი. შავი პილპილიც უნდა ხო მგონი თუ? ეგ არის და გორის. ჩვენ შოპინგზე ერთად აღარ ხო? არა. რაღაცა ბევრი გვაქვს. ნახე. შოპინგის კადრები არ გვაქვს, მაგრამ ძალიან სიტყვაზე გვენდენთ. თავგადასავალი იყო, იმიტომ რომ რაღაცა უცხო მაღაზიაში ვიყავით. პირველად გავიქეთ. და გავიკარგეთ, რა ვიცი. ეს მაღაზია რაღაცა 19 9 ზღვა უნდა გაგევლო, რომ იქიდან გამოსულიყავი. თავი დაანახე ერთი მე როგორ. ჩემი თავი კი არა, შენი თავი დაანახე. ჩემი თავი. ეს კი არა შენი თავი. ჩემი თავი ვის რაში უნდა ეხლა? რატო ვითომ? მე ნანახი ვყავარ, ჩემი მაშინა. ეს არის შეფი და მე ვარ სუშეფი. ოღონდ მე არ ვიღებ მონაწილეობას ხორცის დაჭრაში, მაგრამ მორალურ მხარდაჭერას ვუცხადებ და მადლობა. გაიხარე. შოპინგიც ერთად განვახორციელეთ. საერთოდ ზოგადად იმერელმა და მეგრელმა ერთად შოპინგზე არ იაროთ ხოლმე. არ შეიძლება. ზარალი არის რა. ზარალია. ფული გაქვთ იარეთ, ხო, ხო, ნუ დარჩ ჯობია მორჩეს, ჯობია მორჩეს. ესეთი მიდგომა უნდა ქონდეს ყველაფრის მიმართ, არა? აუ, მშვენიერი ძალიან კარგად. So, ცეცხლი გვინდა ბიჭებო და ეგ არის. ცეცხლიც მზადდება. მშვენიერი, აქეთ სალათიც მზადდება. ხო, ვის ოჯახში შესძლევა. არა, თუ დაგწამლეთ, იცოდეთ რომ შენი ბრალი არ არის, წყლის ბრალია ბრალი არ იყო. ეს სიონი წყალსაცავის ბრალი არ მინდოდა. არა უშავს, ერთად ვართ და ყველაფერს ერთად გავიტანთ. ხო, არა, თუ დავიწამლეთ აქვე. ბარემ ესეც გავიაროთ. ბევრი რამე გვაქვს ერთად გამოვლილი და ბარემ. მრავალჭირვებიანი. სადაც ბირთვიში ესე წუმპე, ღრუმპე სველება ვიარე. რა ვიცი, ეს რა არის? სალათას მოვაწამლინებთ თავს, როგორ გეკარდება? რას ლაპარაკობ? ისეთები გვაქვს გამოვლილი. ეხა დაამატებს ფანტას. აბა. აუ ისე ძმარსაც უშვებიან ხო ხანდახან? და უშვებიან ბორჯომს, რო ხორცი უფრო დარგვიდეს. უი, ბორჯომი არ ვიცოდი. არა ეს ახალი ხორცია და გაუყინავი, ამიტომ არ ჭირდება. ოკეი, გასაგებია. სხვათა შორის ბორჯომს ხანდახან ხაჭაპურის ცომსაც უშვებიან. აი ეს არ ვიცოდი. ალბათ იგივე მიზეზით. კი, დარბილების ამბავში. დაქათე გადი. გიო, არა. ერთი წამი? ერთი წუთი? აჰა. ინფლუ ხარ? ინფლუენსერი გახდი? ჩვენი ტყის კაცი მოვიდა. ოპა! არა, ეს სალათი. ეს სამედურის ტყიდან მოიტანე, ხო? აბა რა, იქ ვიყავი ხო, ჩამოვედი ხო? დროა ცეცხლი დავანთოთ. თვისებებს კარგავს, რა სასაგებია. უბრალოდ რა არის ხმელი და რა არა ვისგან არის. ამიტომ ადგილზე გავადგეთ. ადგილ რა. პროცესში გამოჩნდება. უხახო მეჟორა. იდი უხახო მეჟორა. რა კაი მოლცენული იყო და აი ბავშვობა რა კაი. შენ როდის იყავი ბავშვი? გამახსენე? ეგ მეც აღარ მახსოვს. მე ახლაც ბავშვი ვარ. არ მეტყოლა. მაშას დროს სად იყავი? ჯერ კიდევ შავ-თეთრი ტელევიზია იყო. რავი, მე მახსოვს ისინი. რა ქვია? აუ, ეს მთვარე არ გამოჩნდება ხო? მეორე არხზე. გახსოვს? არა. შენ ხარ ვერძი ხო, გაბო? კი. ეს რა პირველი. ცენტავრის აჰა. რაც უფრო მომატე, მით უფრო იმას იზამს, სინათლეც მომატე. ვიქტორია ცენტუსია. გონი არ ვარ, აგერ მე გადამიღე და აგერ ვარ. აგერ არის ვერძი. ცაში არ ეძებო, აქ არის. ვეძებთ გაბოს თანავარსკვლავედს. მაშინ მოძებნოთ ერთი წამი. როგორ იწერები? ეგეც ქვემოთ იყო სხვათა შორის ცაში არ იყო. ხო, არის ეს. არის ეს. არის ეს, არის ეს. გაბო, შენც უნდა არიო? აირია. მეორე გამოჩნდებაო 11-ს რო დააკლდება, აი იქით არის. ქვემით არის ხო ჯერ? ჯერ არ ამოსულა რა, აი თვში. აი. არა, ქვემით ჩაწიე ისე არის გეუბნები საით ხარ. აა. იქ ხარ და ცოტა ხანში ამოვა. კაი, აი, ამოვა შენი მზე. 22 38-ზე გამოჩნდებიო და ეხა არის 21 25 საათში რა. აი, ერთ საათში მოვალ. შენი მზე ამობრწყინდება. აი რა, ერთ საათში იყავ. შენ კაცს დაუდგამ და არ მოვიდე. აი მე როგორ წვატო? იყავით ჩასული ადგილის სანახავად იქით რო იყავით ტყეში? მაგ დროს ვიღაც ტიპი ჩადიოდა, ძალიან დაბალი ძირი ქონდა მანქანას. გოგოსთან ერთად იყო და ეტყობა თავი უნდა გამოეჩინა. მანდა ტყა. ძალიან გადაო? აი უკვე მე მაგაზე დაცივნა მომიბრუნდა ცუდად, აქ რომ ვეშვებოდი რაღაც ქვას გამოვკარი, მაგარი ხმა ქონდა. კარმა, right? ხო, მაგრამ კარმა იზე ბიჭო. ის ერთი ცალი ქვა იყო, რაზეც პროსტა გადავიარე რა. აი იმან იმენა გაუხახუნა. ანუ პროპორციულად აბსოლუტურად სხვადასხვა. ეს უფრო მოხვდა და ისე კაკუც. მაშინ არა. მაშინ არ არის კარმა. ცვაში ახედე. დაიწყე გიორგი. სადაც დაგიწყო. გრილი. გინდა გაგაგრილო? დაუნიავე. მე კიდე გვინდა აი ეს მაინც გაგრილდი. გამინიავე. აქეთ ცოტა აქეთ რა. გაგრილდი. კარგია. Basic facts. Can you show me where it hurts? ი. ი. შეგენაცვა. მიდი არ აი ქორწილის ოპერატორები რო არიან, ისე ვიღებ. რო ჭამე და მიდი არ დაიშლება ეს. რატო უნდა დაიშალოს? რა ვიცი, ცოტა ისეთი მანქანას. ექსტრემალური მწვანე. კავაი. გამივიდოს ხივი მზისა და შესაძლოს შეგაჩერო. მე ფონად ვარ ხო მე უკვე გამოვიდა. კარგია. მიდი. შენ ამ შენზე ვნახე ეხა აი მარცხნიდან მოჭერილი. ცოტა წვილები ეხა მთელ რიგით სქელები არ არის. წვილები რადგან დიეტაზე ხარ? მოიცა გავსინჯულდი. ეს გასინჯული მას უკვე. კოლო არ არის, კოლო. არა, კაი კიდეა. რადგან ცუდი კითხვა. მოიცა სეზონი არის აშკარად. უფრო რეალისტური რო იყოს, კიდე საჭმელად ხომ იმას კამერას ნახე. აბა გაგვისინჯე. ის რო არის, რა ქვია? ASMR რო არის, ხო? რო ჭამენ თან და თან რო იღებენ. მაგათ ვერ ვიტანე. აი მე ვიღებ ჩემ თავს უკან. შენს გარდა შენ. აბა ეს გასინჯოთ. გასინჯვაში აღარ არის უკვე. კარგია. კარგია? შემოგვეჭამა. ვერ გახსნა, ვერ გასხნა, ვერ გასხნა. არის ხსნება. აუ, დავშალე. არა, რა ყურები აქვს? ეს არ დაინძრე? ოპა, აკუნინძა. თუ არ გიჭერს? არა, კაია. მაგას გამიკინახე? ეს რა არის? ჩააქრე? ჩემზე უკვე ამაზე უკვე ჩემი თავი ანაშებს. არა, ვაფშე. აჰა, არა, მე დამჯდარი მოიტანე. იცი როგორ მოექცი რო გაიწიო? როგორ ასხვალებში? ჩააქრე. გოგო მეთქი ანუ არ ჩანს. გოგო! რაღაცა რაღაცა ვლოგი ხო უნდა გადაუღო. აუ ეს გამისხენე. კი, გავხსენე. გახსნილია უბრალოდ ჩახსნა უნდა. გასხენი? ხო, რა ისინი მოდის. აჯიკა, ეს არ გაგონოს რამე. ჰოლანდია. ეს ახალია რა, ახალი? სამეგზელოა, ეს რა არის ჰოლანდია. აიმე. მშობლიური სურნელი მეგობრებო. ხო, დაღნოსოთ. ხო, ჩემო გამომწერებო დაღნოსე. ამ აჯიკას მე მაგას ვერ. ო, რას კარგია, კარგია. რა თუ დამეყარა ჩემი ბრალი არ არის. არ გაურისკო. დამექცა ხელი. ეს რითი ავურიკო? მაიმუნი ბავშვი ეს. ეხა იქნება მოსამღერე. რა რომელი ლეს ვაგებ? რომელი ლეს ვაგებ? ეს. ეს. მოდი კაცი შევავიდე. აა, აქ აქ არის პირები. ხო რა. მოკლედ ჩვენ ნელა ჯულიო ვაგნერი გაიჩინა. ოკეი. სასუკე! შემდეგი. უშიმო! ნარუტო! ტკივილი ძილი. ეს მცივანაა და მე არ მცივა. შენ არ გაქვს სპარლი მეშოქი მაგით. მე უბრალოდ კომფორტულად ვარ ისედაც. მოდი ლაში მოდი. ასევე იცი ჩვენ გაჭირვებული. მიირთვით, მიირთვით. აუ ლუდი მომიტანა. გაგიმაჯოს პატარა. ჩემო გამომწერებო. მე გაგიმაჯო. გაიღვიძე გიტარა. გაიღვიძე, გაიღვიძე. ასე ვაღვიძებთ ხალხს. აი ჩვენ მეგობრებო სად გვეძინა? აი აქ გვეძინა. აი ამ ხედზე. აი დაიყმო ლაბადური და ხო არ დაიკეფებდი? ჰა? ბადო. გესმის? გაიღვიძე მიდი. გესმის? ადექი, ადექი. დაიყეფე მიდი სიცხვილი. უკაცრავად? ბადური ამოვიდა. ანუ ის აღარ მივსდეია, მეძინა გავიღვიძე, ეი. რატო გამაღვიძე? რაც იყო დარჩა ისეა, ჩამქრალია ბათე ისევ და რა, ბომბი ხელოვნება. ახლა შევაგთავაზებთ დილის გამამხნევებელ ცურვას. მინდა ის თბილ წყალში. წავედით. გადაგიქცა. აუ ნა. მე ნარუტო პირდაპირ. ჰა. წყალში. თავი ჩავწედი ხა. არ წყალზე უნდა გავიარო. ეს უკვე სხვა ლეველია. რა ლამაზი ყოფილა აქაურობა დღეც თურმე. და ნაპირზე რო ყივყივეთ. კი აბა დეიხრჩე. მკვდარი თევზივით. მეგობრებო, როგორ ხართ? ჩვენ ძალიან კარგად. ძალიან კარგია. ია, ბინტი დაურა. ოპა. თაკო, გუშინ შენ ჩვენთან ერთად იყავი. გიო, იყო ჩვენთან ერთად თუ არა? აბა არა. თანხმობა. დასტური. ჩვენთან ერთად გაათინა რამე. ისე მართლა გაატენეთ? ბოლომდე იტანე. მე ორზე დავიძინე. ამას რა ქვია ამ თამაშობანას? ამას ქვია კენჭის გაცურება. კენჭის გაცურება. ვიღებთ მოჰყერო კენჭს. ვარჩევთ ისეთ ზედაპირს, რომ დიდი ტალღა არ იყოს და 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 კიდევ ტალღას თუ ხვდებ, აი ესე მიდის ჯანდაბაში. ამიტომ უნდა ეს არის ფიზიკა. ეხა ეს ორზე წავა. ამიტომ უნდა მოვდენოთ კარგი ბრტყელი ხო? რაც შეიძლება ბრტყელი. ხო, აი ეს აშკარად ბრტყელია. კი. ჩემი აზრით შენ შეგიძლია ამიერკავკასიის ფილაც გაასცურო ესე წყალში. სამი, ოთხიც იყო. ოთხი, სამ ნახევარი. სასწაულია. უკაცრავად სიონი საით არის? იქეთ. მადლობა. რომ გაიღე ცოცხლო.